Abis Khemzghanali Kakhakaladze ki sopel Mukhranshi chavida sadats elektrogadamtsemi khazebis mdgomareobas gaetsnoda Energopro Georgias tsarmomadgenel shekhda. Tsliari karis gamo gadamtsemi khazi dazianda da elektromomarageba mtsxetamtianetis mosakhleobis natsil sheuqda. Energetikis ministris gantskhadebit aghdgenitis samushavabi ukve mimdinareobs, magram denis mitsodebis srulad aghdgenas mkholod amindis gaumjobesebis shemdeg varaudoben. Analogiuri problema shekhnili Kakhetshi, kvemo Kartlshi, samtskhe Javakhetsa da shida Kartlshi. Ძლიერი ქარის გამო ხედავთ აზიანდა ელექტროგადამცემი ხაზები. ყველაზე დიდი პრობლემა ამ მხრივ ამ მომენტისთვის არის ცხეთამთიანეთი, ასევე კახეთის მიმართულებით ძალიან სერიოზული პრობლემებია. მიმდინარეობს სამუშაოები. უბრალოდ პრობლემა არის ის, რომ ქარი ისევ ძლიერად უპირავს და გარკვეული სამუშაოების შესრულება ვერ ხერხდება. მაგრამ სამუშაოები მაინც გრძელდება, მთელი ღამის განმავლობაში გაგრძელდება და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ აღვადგინოთ ის დაზიანებული ელექტროგადამცემი ხაზები. ცხეთამთიანეთი ის რეგიონია, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდა ამ სტიქიის გამო. ამ მხოლოდ ამ რეგიონში ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი დაახლოებით 30,000 აბონენტი და ეხლა აი ამ სოფელში, სადაც ვიმყოფებით, სოფელ მუხრანში 2500-მდე აბონენტია გათიშული ამ ფიდერზე. მთლიანად საქართველოს მასშტაბით 60,000-ზე მეტი აბონენტია გათიშული. ყველაზე მეტი გათიშვა არის ცხეთამთიანეთი, ქვემო ქართლი, შიდა ქართლი და სამცხე-ჯავახეთი.